კმა ყოფილი ხართ თუ არა დებატების რეზონანსით და ამ კითხვაზე პასუხი გულწრფელად მოგაჩვენოთ. Დებატები ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა სამწუხაროდ გუშინდელმა ფორმატმა ჩვენ არ მოგცა საშუალება, რომ ჩვენი ხედვები გაგვეცნო ადამიანებისთვის, ან კითხვები რეალურად დაგვესვა, იმიტომ რომ ძალიან შეზღუდული იყო ფორმატი. ადამიანებს ჭირდებათ რეალური დებატები, ამაზე მოდი შევჯერდეთ და დაწყების დღიდან, როდესაც ჩავერთე კამპანიაში, ყოველდღიურად მოუწოდებ ყველა ოპონენტს, რომ დავსხდეთ დებატებში. იმიტომ კი არა, რომ ეს პასუხები მე მჭირდება, იმიტომ რომ ადამიანებს ჭირდებათ პასუხები. რა დამართეს ზოგადად პოლიტიკას და ამაზე საყვედური გუშინას ვთქვი და ყოველთვის ვამბობ, რომ პოლიტიკა არ არის ეს ურთიერთდაპირისპირება ბანერების სიძულვილის ენა და ასე შემდეგ. ჩვენ თუ ადამიანებს არ მივცემთ პასუხებს, მაშინ ისინი არ მოვლენ არჩევნებს და ჩვენ გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოვიდეს არჩევნებს. ამ ქვეყანას ჭირდება, რომ ადამიანები მასშტაბურად ყველანი მივიდეთ არჩევნებზე 2 ოქტომბერს და ერთხელ და სამუდამოდ გადავტეხოთ ეს მძიმე ტვირთი, რომელიც ამ ქვეყანას აქვს, ის უმუშევრობა, უიმედობა, უპერსპექტივობა, რომელშიც ჩააგდო ქართულმა ოცნებამ ეს ქვეყანა. ამისთვის აუცილებელია, რომ ჩვენ პასუხები გავცეთ ადამიანებს. ეს ჩვენად პასუხები გულწრფელად არ მომეწონა. ნამდვილად არ იყო პასუხები, იქ არც ერთი პასუხი არ იყო რეალურად ის, რაც ადამიანებს ჭირდებათ, მათ შორის კალაძის პასუხის. როდესაც მე დაუსვი კითხვა მათ, რომ რა განსხვავებაა მათ შორის, რეალურად არ არის განსხვავება. ორივე ქართული ოცნება, ორივეს მსხვილი ესეთი წვლილი აქვს შეტანილი იმაში, რაც ამ ქვეყანას დღეს ჭირს, იმ უმუშევრობას თუ ჩამოქცეულ ეკონომიკას, რომელშიც გახარიას აქვს წვლილი შეტანილი. ან ავიღოთ კალაძის აი მართველობის პერიოდში, მან შექმნა პარალელური თბილისი რეალურად და მან შექმნა რაღაც პრეზენტაციები წარმოდგენით თბილისი და რეალური თბილისი სულ სხვანაირია, აქ ადამიანები შიმშილობენ. მე ყოველდღიურად ხვდები ესეთ ადამიანებს და მისი პასუხი იყო ისევ იმაზე საუბარი, თითქოს რამდენი რამ გაკეთდა, არაფერს არ გაკეთდა ამ ქალაქში, ამ ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობა, ურბანული მდგომარეობა, პერსპექტივა, სამუშაო ადგილები, ყველაფერი უკან მიდის რეალურად და ჩვენ გვქონდა ამის სურვილი და გვაქვს, რომ შევთავაზოთ ადამიანებს პასუხები, იმიტომ რომ გვაქვს ეს პასუხები და ეს პასუხები არის ის პროგრამა, რომელიც ჩვენ დავდეთ თბილისის მარშალის გეგმა, რომელიც მოიცავს ყველა კომპონენტს აბსოლუტურად და ჩვენ ისევ გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს მივაწვდინოთ ხმა, რომ პოლიტიკა ეს არის თქვენზე ზრუნვა, ადამიანებზე ზრუნვა, ადამიანების საჭიროებიდან ამოსვლა და რატომ უნდა მოხვიდეთ არჩევნებზე? იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის გარდამტეხი, ეს არის რეფერენდუმი, რომელიც მოიტანს ცვლილებებს. კი ბატონო, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო ანა, ეს არჩევნები ორპოლუსიანობას დაასრულებს? აი თქვენ მაგათად ლელო, რომელიც არ წარმოადგენთ არც ქართულ ოცნებას, არც ნაციონალურ მოძრაობას, მიიღებთ თუ არა საკმარის ხმებს ამისთვის? თქვენ როგორ ფიქრობთ და თუ კი მაშინ რა გაძლევთ ამ ოპტიმიზმის საფუძველს? ჩვენ ხედავთ, რომ გამოკითხვები ადასტურებს იმას და თითქმის ყველა გამოკითხვა, რომ ადამიანები ითხოვენ ახალ პოლიტიკოსებს, ახალ სახეებს, რაც გულისხმობს იმას, რომ ახალი ტიპის პოლიტიკას ითხოვენ. დაიღალენ უბრალოდ ამ ორპოლუსიანი დაპირისპირების ყურებით და ადამიანებს ჭირდებათ ზუსტად ის პასუხები, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ. ანუ ალტერნატივა შევთავაზეთ რეალურად და თბილისში ჩვენ რომ წარმოვადგინეთ ეს სრულმასშტაბიანი ძლიერი გუნდი, გამოვიყვანეთ ზუსტად. ამიტომ გამოვედით, რომ ადამიანებს ვაჩვენოთ ალტერნატივა, რომ არსებობს არჩევანი, დიდი არჩევანი და რაც უფრო დიდია და მასშტაბური და მრავალფეროვანი ეს არჩევანი, მით უკეთესია ქვეყნისთვის. და ზუსტად ეს არჩევნები მე გულით მჯერა და დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეს ქვეყანას ძალიან ჭირდება და ადამიანები ამას აცნობიერებენ ყოველდღიურად, როდესაც ხვდები და ვეკითხები მათ უსვამ კითხვას, მათ შორის მოდიან თუ არა არჩევნებზე, რამდენად გააზრებული აქვთ, რომ ეს არის რეფერენდუმი, რას ელოდებიან არჩევნების შემდგომი პერიოდისგან. ადამიანების უმეტესობას აქვს გააზრებული რა გვინდა რომ მივიღოთ. ჩვენ გვინდა კოალიციური მთავრობა იმისთვის, რომ ქვეყანა წავიდეს წინ და მე მჯერა რომ ამ არჩევნების შემდეგ ჩვენ ვნახავთ ასეთ ქვეყანას. კი ბატონო, აი დებატებთან დაკავშირებით კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ. ცოტა ხნის წინ მიხელ ქუმსიშვილთან ერთად საუბრობდით ამაზე, იყო განცდა რომ ზოგიერთი კითხვა კანდიდატების მხრიდან იყო ან წინასწარ შეთახოვეთ. თქვენ თუ დაგრჩათ ასეთი განცდა, ჩვენ ნახეთ შემდეგ ფოტოებიც თბილისის მერობის კანდიდატთან ერთად გადაღებული, სხვა
სხვა კანდიდატების. Თუ ასეთ შეთანხმებული კითხვები იყო, ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ თუ ასეთ შეთანხმებული კითხვები იყო, მაშინ ძალიან ცუდად მოუმზადებიათ კახი კალაძე, იმიტომ რომ მისი პასუხები ნამდვილად არ იყო პროფესიონალურად დამუშავებული და მისი პასუხები და მისი პრეზენტაციები და მისი დაპირებები არზის ქალაქის განვითარების წორ ჩარჩოში, მათ შორის მას არ აქვს სატრანსპორტო პოლიტიკა, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ის საუბრობდა გუშინ მაგალითად სატრანსპორტო პოლიტიკა არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც მათ შორის გამწვანებაზე იწონებს თავს და სკვერები არ არის გამწვანება ქალაქის მწვანე ქსელს ჭირდება მასშტაბური პარკები, რომელიც ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული და აქ საუბარი არის მარტო საქალაქო სტრუქტურაში შეგვიძლია გავაჩინოთ 100 ჰექტარზე მეტი უზარმაზარი მწვანე სივრცეები იმისთვის, რომ ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს და ეკოლოგიური მდგომარეობა კიდევ ერთხელ რომ აუხსნათ ადამიანებს. ეს არის ჰაერის ხარისხი, რომელიც ადამიანების ჯანმრთელობას, ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე მოქმედებს ძალიან დამაზიანებლად და სტატისტიკური მონაცემები გვაქვს უმძიმესი, რომ ყოველ 4 წელიწადში ორჯერ ისდება ჰაერის ხარისხით გარდაცვალების მაჩვენებელი ბავშვების სისხლში ტყვიის შემცველობა იზრდება და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია ქალაქი. ჩვენ გვაქვს პასუხები. სკვერები და ხელოვნური ბუჩქები ეკოლოგიურ მდგომარეობას არ აუმჯობესებს და ავტობუსების ფერის შეცვლას არ არის მწვანე სატრანსპორტო. აი დებატებზე მაინც რომ გითხრათ, რა იყო ყველაზე მოულოდნელობა ან რითი დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად, რა დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად ამ დებატებზე? მე არ ველოდი რომ დაიბნეოდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები. მათ ახასიათებთ ძალიან ამაყად დგომა და საუბარი იმაზე, რა დაუშავეს ამ ქვეყანას. შესაბამისად, ამაზე მოლოდინი მქონდა რომ გაცილებით უფრო რეალური პასონიად გაცილებით კი ბატონო. ხო. მე მინდა გითხრათ რომ ჩემთვის პირადად იყო ეს დებატები საკმაოდ საინტერესო, მაგრამ გამომდინარე ფორმატიდან ჩვენ არ მოგვეცა შესაძლებლობა რომ ადამიანებს პასუხები გავცეთ იმ ნიშნულოვან კითხვებზე რომელიც მას აქვს. იმედი მაქვს რომ არჩევნებამდე ამის შესაძლებლობა გვექნება და გამოთქვამენ სურვილს ჩემი კონკურენტები რომ დავწყდეთ დებატებში და რეალურად უპასუხოთ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ანა ბიბილაშვილი ველოსმერობის კანდიდატი იყო ჩვენი სტუმარი.